მე მინდა რომ აი ხა ის ატმოსფერო რომელიც უფევდა მე ცეკ უკვე შეგრძნობილი მაქვს იმიტომ რომ ჩვენც ვიყავით იქ ჩასულები და ჩვენ განახეთ ეს სიუჟეტები და ჩვენ კიდევ ვაპირებთ იქ ჩასვლას უკვე ნოემბერში და იქ ერთი სიტყვა იყო ნათქვამი ნახავდი თქვენ აი რუსიაზე რო გავიდა სიუჟეტი ამასო ქართული მედია გააშუქებსო. მტერი არა, იმის მეტი ეს ქართულმა მედიამ გააშუქო ჩვენს გარდა და ალტიფოს გარდა უბრალოდ გამეცინა ეგა ვინ არის გამშუქებელი აქა ეხლა ამას თავარი არხი გააშუქებს. შეხედეთ როგორ ცეკვავდნენ, როგორ მღეროდნენ და არ უნდა გიხაროდეს ამ ყველაფრის. მოკლედ დღეს ჩვენ აი ამ ადამიანთან რომელიც იყო იქ ჩასული სტავროპოლში გიორგიევში უფრო სწორედ ბატონ გიორგი მაღლაკელიძესთან ვექნება შტაბეშტილებებზე საუბარი. მოგესალმებით ბატონო გიორგი. მოგესალმებით ბატონო ნიკოლოზ. მივესალმები თქვენ ტელემაყურებლებს. მივესალმები თქვენ თანაწამყვანს ბატონ დიტოს. გაიხარეთ, გაიხარეთ. ბატონო გიორგი, ძალიან კარგი სიტყვა წარმოსთქვით თქვენ იქ შეკრებილი ათასობით ადამიანი იყო დარბაში და ძალიან კარგი სიტყვა ქონდათ და აი რა სიტყოდით აი იმ ატმოსფეროზე რომელიც უფევდა და აი ამ თვითონ ამ გარკვეულწად ღონისძიებაზე რომელიც მიეძღვნა გიორგიევსკის ტრაქტატის გაფორმების 240 წლის იუბილეს. რა სიტყვით? პირველ რიგში ვიტყოდი იმას, რომ ორგანიზებული იყო ძალიან მაღალ დონეზე წყინვალით. მთელი ღონისძიებები ტარდებოდა ძალიან თბილ, მეგობრულ, თანამშრომლურ ფონზე და ურთიერთობის გაზრდა მას მუდმივად ეს სიტყვა და ყურადღება. ამასთან ერთად აღსანიშნავია ის, რომ მეცნიერები იცით თქვენ როგორი პირდაპირი ადამიანები არიან, განსაკუთრებით ისტორიკოსები, ფილოსოფოსები. ისინი არასოდეს როცა მეცნიერული კონფერენცია იცით თქვენ როგორი ხისტის აუბრები იცით და მინდა განსაკუთრებით აღვნიშნო, როდესაც იყო ეს მეცნიერების გამოსვლები და მათი შეფასებები ამ 240 წლის მოღვაწეობის, უნდა გენახათ როგორ უფრთხილდებოდნენ თითოეულ სიტყვას, თითოეულ წინადადებას, თითოეულ პოსტულატს მათ მიერ გამოთქმული კონფერენციაზე. ეს პრაქტიკულად დაიწყო, ესეთი ეს ტონი, ეს ურთიერთობა დაიწყო უბრალოდ რუსეთის მიმღები ხარის მხრიდან და რა თქმა უნდა ამას აყვა ქართული დელეგაციაც და მთელი ეს კონფერენცია და მთელი ეს საკმაოდ საინტერესო და ძალიან ფუნდამენტალური მსჯელობა გამშალული იყო სიტყვოთი ურთიერთპატივის თემით და იმ სიმართლის თქმით, რაც იყო სიმართლე, რა პერიოდსაც ეძღვნებოდა, რა უთულეს პერიოდში მოხდა ამ შეთანხმების ხელმოწერა. აქ იყო აღნიშნული განსაკუთრებით ოსმალეთის, ასევე სპარსეთის უმძიმესი მდგომარეობა საქართველოს მიმართ, როგორი შეტევები იყო და არც ის არ იყო დამალული და იმასაც ხაზი გაესვა, შემდეგ როგორი სხვა ფორმაც მიიღო ამ ურთიერთობამ და თუ როგორ უნდა მოხდეს მისი გამოსწორება. ისე რომ ესეთი სამეცნიერო კონფერენცია და ესეთი თბილი პირდაპირი მეგობრული მაღალპროფესიონალური შეხვედრა დიპლომატებს უნდა აიღონ ზუსტად საფუძვლად ის ურთიერთობები, რაც იქ სუფევდა. თანაც განსაკუთრებით ეს იყო მუზეუმში, სადაც ვიყურებდნენ ჩვენი მეფეები, ჩვენი სახელოვანი მეფეები, ერეკლე მეფე, თამარ მეფეს, დავით აღმაშენებელის დიდი უდიდესი სურათები და მათი ფრესკები იყო. ასევე იყვნენ ის სხვა მეფეები და ჩვენი თვალსაჩინო თავადაზნაურები. პრაქტიკულად მათი გარემოცვის და მათი რეტორიკურიობის ხეშსაც მიდიოდა ეს შეხვედრა, ანუ იყო ძალიან საზეიმო შეხვედრა და ძალიან თბილი, ისე რომ კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ ჩვენი ვალია ის ურთიერთობები, რომელიც სამწუხაროდ წლების განმავლობაში დაიკარგა, რომელიც ავმა პოლიტიკოსებმა და ვაი პოლიტიკოსებმა ჩვენი ქვეყანა ისეთი დიდი რისკი და ტერიტორიული მთლიანობის დაკარგვის ფაქტების წინაშე დააყენეს, ჩვენი ვალია, რომ ზუსტად ეს პრაგმატული პოლიტიკით, რეალისტური პოლიტიკით ჩვენ შევძლოთ ჩვენი ტერიტორიების აღდგენა, იმ ჩვენი თავარი საზრუნავის განხორციელება, რასაც საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა, საზღვრების ურღვევა ქვია და იყო სრული გაგება ამ მასთან დაკავშირებით და ყველა ერიდებოდა რაიმე რთული და რაიმე მძიმე საკითხი არ დამდგარიყო. ის ეს რიგში იყო მხოლოდ და მხოლოდ წინსვლის და გაერთიანების და საერთო მიზნების მიღწევით. ასევე მინდა აღნიშნო ის, რომ ძალიან კარგად ესმის ის უფლესი მდგომარეობა, რა მდგომარეობაშიც არის დევანდელი ხელისუფლება, ის უმძიმესი ზეწოლა, რომელსაც ის განიცდის
ეგრეთ წოდებული ფსევდოლიბერალური დასავლეთის მხრიდან და ფრთის მხრიდან, ამდილად ფსევდოლიბერალები არიან ისინი და არაფერი საერთო არ აქვს არავითარ ნორმალურ ლიბერალურ ფასეულობებთან, ან სხვა ფასეულობებთან. ეს ძალიან კარგად ესმით მათ, ესმით ყველა დონეზე და ძალიან აფასებენ იმ უმძიმეს და ურთულეს გადაწყვეტილებებს, რომელიცაც საქართველოს ხელისუფლება იღებს ქვეყნის და ქართველი ხალხის და ჩვენი ტერიტორიული მთლიანობისა და ქართველი ხალხის სიცოცხლის შენარჩუნებისა და განვითარებისა, რომ იყოს სრული თანხმედრა ბატონო ნიკოლოზ ამასთან დაკავშირებით. მე ნახე იქ, რომ ჩვენ გავუშვით, ცელი სიუჟეტი იყო აწუთიანი და იქ იყო საკმაოდ წარმომადგენლობითი დელეგაცია თვითონ რუსეთის სამთავრობო ოფიციალური უწყების მხრიდან, იმიტომ რომ სტავროპოლის მერი იყო, სტავროპოლის დუმის წარმომადგენლები იყვნენ, პროფესორები, სახელმწიფო უნივერსიტეტის, სტავროპოლის სახელმწიფო უნივერსიტეტი, რომლებმაც მოაწყვეს სხვათაშორის ეს ყველაფერი. Da, საკმაოდ ეხლა ეს არის ყო პატარა სახუმარო საქმე, როდესაც ხელისუფლება თვითონ არის დაინტერესებული რუსეთის, რომ აი ქართველებს მოუწყონ აი ესეთი თბილი საღამო, რაც იმას ნიშნავს, რომ რაღაცა ყინული დაიძრა და აი ყველაზე უფრო ეს ჩანს ეს აი ესეთი პომპეზურობა იმის ფონზე, რასაც ჩვენ თან აქ ესენი აკეთებენ ეს ქვეყნის მოღალატეები და აი ამ წარმომადგენლობით გარკვეულ დელეგაცია, რომელიც იყო იქ, იმაზე რომ გვითხრათ, იქნება ქონდა თქვენ შეხვედრა აი ამ მერთან, ქონდათ ამ დუმის დეპუტატებთან, აი რა სიტყოდით მათ, როგორი რეაქცია აქვთ, როგორი დამოკიდებულება აქვთ საქართველოს მიმართ? როგორც მხარის ხელმძღვანელობა იყო, დიახ, მართალწანით ასევე წარმოდგენილი იყო და ერთი წუთით არ მოგშორებიან, რომ იცოდეთ, წარმოდგენილი იყვნენ მთელი მხარის ხელმძღვანელობა, წარმოდგენილი იყო მათი დეპუტაცია, წარმოდგენილი იყო ქალაქის თავი, ქალაქის ხელმძღვანელობა, პრაქტიკულად უნივერსიტეტის ლექტორები, კათედრის გამგეები, პროფესორები. Ну, შეიძლება ითქვას, ესე იგი, რაც კი იქ შეიძლებლობა ჰქონდათ უმაღლეს დონეზე, ყველა იყვნენ წარმოდგენილი. ამასევე ჩვენ შევამკეთ ყავილებით, იცით, თქვენ ერეკლემების შთამომავლების სასაფლაო, სადაც არსებობდა იქ ბარელიეფი აქვთ და გაკეთებული, სხვადასხვა ძალიან კარგად მოვლილი. ამათი შემკობა მოხდა. ამასთან ერთად აუცილებლად აღსანიშნავია ის, რომ უდიდესი ეკლესია შენდება წმინდა ნინოს სახელობის ჩვენი დიასპორის ჯარში და ადგილობრივი ხელისუფლების ხელშეწყობით წყინვალე, ძალიან დიდი უწყინვალესი წმინდა ნინოს სახელობის ეკლესია შენდება, როგორც ქართული დიასპორის ასევე მათ მიერ გამოიყენებული იყო. ნახე ესა კი ჩვენ გვარ ამაზე. ამიტომ ეს ისეთი მდგომარეობა, ის აუცილებლად უნდა იცოდეს საზოგადოებამ, ქართულმა ხალხმა, განსაკუთრებით ახალგაზრდებმა უნდა იცოდეს, თუ როგორია. რაც შეეხება თვითონ კონცერტს და ეს საღამოს, საზეიმო ცერემონიალ საღამოს, რამოდენიმე ქართული ანსამბლი იყო ჩვენი დიასპორის მიერ შექმნილი და ჩვენი ქართველი გოგობიჭები მათ ისინი ასრულებდნენ ზუსტად ამ ცეკვებს. აქ არ გეგონოთ, რომ რომელიმე სახელმწიფო ანსამბლი ყოფილიყო საიდანმე ჩამოყვანილი, ეს იყო ზუსტად ჩვენი დიასპორის და კიდევ რამოდენიმე ჯგუფი დარჩა, რადგანაც პროგრამაში ვერ მოხვდნენ, თორე 4-5 სხვადასხვა მხარის და სხვადასხვა ქალაქის ქართული დიასპორების ზუსტად გოგობიჭებმა შეასრულეს ეს წყინვალე ცეკვების სიმღერები და სხვადასხვა ღონისძიებებში მიიღეს მათ მონაწილეობა. ისე რომ ნამდვილად ეს უნდა იცოდეთ, იმიტომ რომ საქართველოს ხელისუფლების და ჩვენი ვალია არა მარტო საქართველოში, არამედ ქართული დიასპორას მივაქციოთ მაქსიმალური ყურადღება. ისინი არანაკლები ქართველები არიან ჩვენზე, ძალიან უყვართ, ძალიან სხვადასხვაშორის გამაციფრავ ყველა ჩვენი ქართული დიასპორის წარმომადგენელი წინვალებს საუბრობთ ქართულად და იქ იყვნენ მესამე, მეოთხე, მეხუთე თაობის ქართველები და მათ ჰქონდათ წინვალე შენარჩუნებული ქართული ენა, ქართული სიმღერა, ქართულად საუბრობენ, შვილებსაც ზუსტად ქართული სულისკვეთებით ზრდიან. ისე რომ ეს ნამდვილად უნდა იცოდეს საზოგადოებამ და ისინი ნამდვილად ღირსი არიან, რომ საქართველოს ორმაგი მოქალაქეები და საქართველოს მოქალაქეობაც და ჩვენ პასპორტს ატარებდნენ ჯიპით ასევე. იყვნენ ღირსეული საქართველოს მოქალაქეები. ძალიან ბევრ ბაი ქართველს ნამდვილად ჯობიან სამწუხაროდ, რომლებიც პრაქტიკულად თქვენ აღნიშნეთ რამოდენიმე წუთის წინ უკვე გადავიდნენ ღალატის დონეზე, ავიდნენ ჩვენი ზოგიერთი ვაი ქართველები, პირდაპირ მტრობენ და ღალატობენ როგორც ისტორიას, ისე დღევანდელობას და ისე მომავალს. ისე რომ აი ესეთი საინტერესო ღონისძიებებია, მაგრამ აქაც თქვენ კარგად აღნიშნეთ ბატონო ნიკოლოზ, რომ
თვითონ რუსეთი აკეთებს ამ ღონისძიებებს, ისინი აფინანსებენ და ისინი გიწევენ და ისინი უკრიან საფუძველს და ცდილობენ ის სამწუხარო 30 წლიანი გამყინვარება და ყინულმჭრელის როლი ითამაშონ ქართულ-რუსული პოლიტიკისა და ურთიერთობის მიმართ. Da, iți ჩვენ ნამდვილად გვაქვს ჩვენი ტერიტორიები აღსადგენი, ჩვენი საზღვრების ურღვევა გვაქვს დასაცავი და ზუსტად ამიტომაც ზუსტად ასეთი საუბრები, ასეთი ღონისძიებები, ასეთი სამართლიანი პირდაპირ უკვე სიმართლეზე და სამართალზე და დოკუმენტებზე დაფუძნებული საუბრი შეგვეძლება ზუსტად ჩვენ რომ აღვადგინოთ ეს ჩვენი სამუყარი ოცნება და რეალობად ვაქციოთ და არა ომის ღარონით და ზარბაზნებით და ბრძოლით და ვიკიჟინებენ სხვადასხვა ფრონტებისგან. Ეს პირდაპირ უნდა იწოდეს, საერთოდ მიზანი მიიღება მხოლოდ და მხოლოდ ესე და კიდევ ერთხელ მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ზუსტად ის სულისკვეთება, როგორც იქფროდა ის სიფრთხილე, სულისკვეთება და სითბო, რაც იქ არსებობდა, ეს დიპლომატებმა უნდა აიღონ შეიარაღებას და ზუსტად ამის საფუძველზე სახელმწიფო მოღვაწეებმა და დიპლომატებმა უნდა განახორციელონ ზუსტად იგი. Და მათ როგორც სახელმძღვანელო უნდა აიღონ აი ეს ჩვენი მეცნიერების და საზოგადო მოღვაწეების ქმედებების საფუძველი. აი ეს იყო დიდი მადლობა, დიდი მადლობა ბატონო გიორგი და ავიცი მართლაც კარგია და კარგია ის რომ საქართველოს პარლამენტის დელეგაცია იყო ფაქტობრივად იქ, იმიტომ რომ თქვენ წარმოადგენთ საპარლამენტო პარტიას, ეს გარკვეულწილად უფრო წონაც ხდიდა ჩვენს იყოფას და მეც ჩართული ვიყავი აქ ამ ყოლაფერში იმ კუთხით რომ მე მეკითხებოდნენ ვინ შეიძლებოდა ჩასულიყო იქ და მეც ახლა ნოემბერში კიდევ აპირებ ჩასვლას, მაქვს მოწვევა, უბრალოდ ეხაც მქონდა, მაგრამ ვერ მოახერხე ფიზიკურად ჩასვლა და მე ერთი რამე მინდა ვთქვა, რომ ყველა ქართველი უნდა ჩავიდეს, ვიც კი რაღაცას წარმოადგენს, ეს არის მაგალითად პარტია იქნება, მეცნიერი იქნება, იმიტომ რომ ჩვენ რო ლაპარაკობთ, რომ ხელისუფლება უნდა დაიწყოს, ხელისუფლებას ჩვენ უნდა მოუმზადოთ ნიადაგი საზოგადოება იმისათვის რომ აი იმიტომ რომ ჩვენ ვღებულობთ პირველ დარტყმებს. ანუ ჩვენ დარტყმების შემდგომ უფრო იოლი იქნება ხელისუფლების ჩასვლა უკვე რუსეთში, იმიტომ რომ ეს უკვე იქნება გატკეპნილი და გასწორებული გზა. ამიტომ ჩვენ დაგვარტყან, კი ბატონო, ჩვენ მოგვაყენონ ზიანი, მაგრამ თავარია ქვეყანა გადავარჩინოთ. თავარია საქართველოს რუსეთის ურთიერთობები აღდგეს. Da, ეს უკვე ყველაფერი წარმატების საწინდარი იქნება. დიდი მადლობა ბატონო გიორგი. დიდი მადლობა თქვენ ჩართვისთვის და აუცილებლად აღდგება, აღდგება სამართალზე, სიმართლეზე, სამართლიანობაზე და აუცილებლად ქართულ-რუსული ინტერესების დაცვით ჩვენი ტერიტორიული მთლიანობა და საზღვრების ურღვევა აუცილებლად აღდგება, ოღონდ პრაგმატური და რეალისტური პოლიტიკის განხორციელება. კი ბატონო, დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ბატონი გიორგი მაღლაკელიძე იყო ევროპელი სოციალისტების პოლიტიკური საბჭოს წევრი.